Ozru Bartas დაჯილდოებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება და საქმეინდილას მაყურებელი აუცილებლად იქნება საქმის კურსში გამარჯვებულებზეც და ამ პროცესის ყველა ეტაპზეც ჟიურის წევრების რჩეულები ვიდრე გასაჯაროვდება ამ კონკურსის მნიშვნელობაზე და მონაწილეთა მხრიდან წარდგენილი ანგარიშგების გამჭვირვალობაზე, გამართულობაზე და სრულყოფაზე ტარელ გვარდიასთან დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გამგეობის წევრთან. ვისაუბრებთ, რომელიც საქმეინდილას ეთერში შემოვეს და მოგესალმებით, ბატონ ტარელ, მადლობა დილიდან ჩართვისთვის. დილან მშვიდობისა, როგორ გესმის ჩვენი ხმა ბატონ ტარელ? დილან მშვიდობის, მე მესმის თქვენი ხმა. გადასარევია. ჩვენი რათაც გამოიყურებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ. ბარტას ამბავს, ანუ ბარტას გახურებას, მოდი ესე ვიტყვი, რომელიც გადაჭარბების გარეშე არის ალბათ ეკონომისტებისთვის და ფინანსისტებისთვის, ვინც რაღაც ინსტიტუციურ ეკონომიკაზე მეტნაკლებად დაინტერესებულნი არიან, გადაჭარბების გარეშე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა სამწუხაროდ მის გახურების პროცესს დაემთხვა ეს ორწლიანი პანდემია და ამას ყველაფერს თავისი ობიექტური გარემოებები გაქვს, როცა არათუ ფინანსურ ანგარიშგებაზე, არამედ მე მგონი ბევრზე ვერაფერზე საუბრობ, კოვიდის გარდა და მის შტამებზე თუ მიკრონებზე თუ ომიკრონებზე. მაგრამ ფაქტია, რომ მთელი ამ წლის განმავლობაში თქვენთან სხვადასხვა საკითხებზე საუბრის მიღმა ბარტა მაინც წინ წაიწია, იმიტომ რომ სისტემამ წაიწია წინ, რეფორმამ წაიწია თვითონ წინ, რომელმაც გარკვეული შედეგები დადო. სად ვართ დღეს, ბატონ ტარელ? მოდი ამით დავიწყოთ საუბარი, რა შეიცვალა თუნდაც აი ამ კოვიდ ვითარებაში და შემდეგ უკვე გადავიდეთ უკვე სხვა უშუალო ჩაშლილ საკითხებზე. ბარტასთან მიმართებაში, დიახ. მოხარული ვარ, რომ კიდევ ერთხელ მეძლევა საშუალებრივად ჩავერთო ბარტას თემასთან დაკავშირებით თქვენ გადაცემაში. კოვიდის მიუხედავად ჩვენ მესამე წელია ვატარებთ კონკურსს და ფაქტურად ტრადიცია ჩამოყალიბდა, ძალიან მიხარია. მოხარული ვარ ასევე, რომ წარმოადგენ გაერთიანებულ დირექტორთა ასოციაციას ამ ჟიურიში. დიახ. და მართალი ბრძანდებით, რომ კოვიდმა ასე ჩვენი გეგმები და კომპანიის გეგმები მნიშვნელოვნად შეცვალა. მაგრამ ყველაფერს აქვს თავის დასასრული და იმედია, რომ მომავალ წლიდან ქართული კორპორაციული სექტორი ახალ სიმაღლეებს შეუტევს და ბარტა უფრო ასე დაფასებული კონკურსი იქნება. შეიძლება დაგებადოთ შეკითხვა, როგორ რა იცვლება ამ პერიოდის განმავლობაში. ერთი უნდა ვთქვათ, რომ მაინც 3 წელი არ არის, მესამე ტარდება კონკურსი და დიდია და მაგრამ გარკვეული სიახლეები ჩემი აზრით მაინც შეინიშნება. თუ ერთი მხრივ კომპანიების ერთი ნაწილი მნიშვნელოვნად დაწინაურდა და ვთქვათ ხარისხობრივად უკეთესი ანგარიშგების წარმოდგენა დაიწყო, გარკვეული ნაწილი სამწუხაროდ ისევ ადგილზე დგას და ეს ახლა ახსნადი ალბათ ესეთი პანდემიის პირობებში, მაგრამ არის სასიხარულო ნაწილი, გიორგი და ანა, მაგალითად გამოჩდა დიდი სახელმწიფო კომპანიები. თქვენ ხშირად კითხულობთ ხოლმე, რა არის მიზანი ამ ბარტასი რა? ცხადია, ბარტას უპირველესი მიზანი არის კომპანიების გამჭვირვალობის ხარისხის სამაღლება, რომ ჩვენ ვიცოდეთ, რას აკეთებს ქართული კორპორაციული სექტორი. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, რომ საქართველოში ჩვენ გვაქვს ნაციონალური კომპანიები, ისეთ როგორც არის მაგალითად საქართველოს რკინიგზა, ელექტროსისტემა, აეროპორტების გაერთიანება და დღემდე ფართო საზოგადოებას მათ მოღვაწეობაზე ნაკლები წარმოდგენა ჰქონდა. ახლა თუ ვინმე საინტერესებდა სპეციალურად ან სამთავრობო ორგანიზაციებს, ეს გასაგებია. მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს უკვე საშუალება, რომ ერთ სარასის რესურსზე შევიდეთ და ვნახოთ, რითი სუნთქავს რკინიგზა, რა აქტივები და ვალდებულებები აქვს, როგორია მისი ბიზნესის მიმდინარე და მომავალი მდგომარეობა, ისევე როგორც აეროპორტების გაერთიანების და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ეს ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ქვაკუთხედი 2020 წლის აი ამ აღნიშვნისა, ჩვენ 2020 წლის თემატიკაზე ვისაუბრებთ, ცხადი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, როცა ბარტას დაჯილდოებაზე გავალთ, რომ ქვაკუთხედი არის სახელმწიფო საწარმოთა გამორჩენა. ბატონ ტარიელ, გამოჩენა ამ ვითარებაში მათი კორპორატიზაციისკენ კიდევ მორიგინაბიჯის გადადგმა, რაც არის საწინდარი იმ რეფორმისა, რომელსაც საქართველოს მთავრობაც აანონსებს და სავალუტო ფონდმაც ძალიან მნიშვნელოვნად მიიჩნია, როგორც საუციობად გადასადგმელი ნაბიჯი. ეს ორი ასე ვთქვათ მდინარე აქ შეერთდა ამ შემთხვევაში, რამდენად შემთხვევითია ან მიზანმიმართული ძნელი სათქველია, მაგრამ პირველად გამოჩნდა ფაქტურად დიდი სახელმწიფო კომპანიები და ეს უნდა გაიზარდოს. წელს ისევე როგორც შარშან 20-ოდე კომპანია გავიდა ასე ვთქვათ საბოლოოდ შეფასების ეტაპზე.
ჩემი აზრით ეს არის ნახევარზე ნაკლები, რაც აქვს შესაძლებლობა საქართველოს ეკონომიკას და ქართულ კორპორაციულ სექტორს. 40-50 კომპანია სრულები თავისუფლად შეიძლება მონაწილეობდეს აქ და მათ შორის უნდა გაიზარდოს სახელმწიფო კომპანიების წილი, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეებს აქვს უფლება იცოდეს რა ხდება ამ პლანზე. მე როცა პატანტარე დღეს არის თუ არა ის ტენდენცია, როდესაც მსხვილი კომპანიები, მასშტაბური დიდი კომპანიები ამხრივ არიან უფრო პასუხისმგებლიანები, უფრო მოწესრიგებულები, უფრო გამჭვირვალეები, ვიდრე საშუალო და მცირე კომპანიები. ერთია რომ თქვათ გამჭვირვალობის და ანგარიშვალდებულების ეს ნაწილი შედარებით გვიანა მოქმედა მცირე კომპანიებისთვის და ეს ეტაპი წელს ისევ გადავადებისკენ იყო თხოვნები, მაგრამ ნუ ძალაში შევიდა. თუმცა პანდემია მათი аргументит შეაფერხა რაღაც მხრივ ეგრეთ წოდებული SME სექტორის წარმოადგენელთა მხრიდან ფინანსური ანგარიშგებების გასაჯაროება. აი თქვენ რასაც ხედავთ, ისე მსხვილ კომპანიებზე მოდის ეს მოწესრიგებულობის ნაწილი და ვინც ახსენეთ რომ ზოგი ისევ ადგილზე დგას უფრო მცირე კომპანიებზე თუ დამოკიდებულია კორპორატიულ კულტურაზე თავად კომპანიის და არა მასშტაბზე. მადლობა ანა, ესე იგი მე ამ შემთხვევაში ვიგულისხმე უფრო საშუალო და დიდი კომპანიები, რომელთა ნაწილი ასე ვთქვათ გაიყინა ამ ანგარიშგების წარმოდგენის ნაწილში. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, პატარა კომპანიებს ხო ცხადია უჭირთ, იმიტომ რომ ეს ალკე ასე ვთქვათ დატვირთვა, რომ საზოგადოებას მიაწოდოს შესაბამისი ანგარიში, ასე რომ ეს სხვადასხვა სეგმენტია. მე ვიგულისხმე უფრო დიდი კომპანიები, რომლებიც აქამდე წაკეთებდნენ ამ ანგარიშს, მაგრამ ფორმალურად ვდგებიან, ხოლო ის ძალიან მცირე კომპანიები, რომელსაც გადაუვადეს ორჯერ ანგარიშგება, ნუ ისინი ჯერ შორს არიან ამ სტანდარტიდან. ბატონტარია, 210 კომპანიიდან, რომელიც წელს იქნება გამოვლენილი, ჩვენ შევძლებთ დაახლოებით 14 დეკემბერს, როგორც მე მაქვს დაზუსტებული ინფორმაცია, უკვე გამოვაცხადოთ 7 რჩეული წელს, რამდენადაც მე ვიცი. და ეს იქნებიან ამ შემთხვევაში იგივე კატეგორიები, როგორც ეს ხდებოდა შარშან, როცა ჩვენ ტრანსლირებდით ერთობლივად ამ ამბავს. თუ ახაც რაიმე კორექტირებებია. შარშან იყო 4 გამარჯვებული 3 ძირითადი ნომინაციიდან. ჩვენ ახლა ესე უდგებით ამ საკითხს, რომ შეიძლება ეს იყოს გაგრძელება ანა შეკითხვაზე, იმიტომ რომ ფინანსური კომპანიები, ანუ ბანკები ძირითადად ცალკე ლიგაში თამაშობენ, ასე ვთქვათ, ამ კონკურსში, იმიტომ რომ არ იქნება სამართლიანი, რომ ბანკები, რომელსაც დიდი ხნის ჩამოყალიბებული კულტურა აქვს ამ მიმართებას, ამ მიმართულებით და ტრადიცია, ასე ვთქვათ, ვათამაშოთ საშუალო და მცირე კომპანიების ლიგაში. შესაბამისად, მათი ნომინაცია ცალკე თამაშდება დიდი კომპანიების, სადაც 500 მეტი თანამშრომელია, ნუ იქ სხვა კრიტერიუმებიც არის. მაგრამ ერთ-ერთი ესეთია, ცალკე, ასე ვთქვათ, ჯილდოს გაითამაშებენ და მცირე და საშუალო კომპანიები ცალკე. შარშან იყო თითო გამარჯვებული, წელს იქნება 3 ამ კლასტერიდან, ასე ვთქვათ, 2-2 გამარჯვებული და მე წელს დაემატება მეშვიდე გამარჯვებული, ეს იქნება გრადობის კომპონენტი. კონკურსი, ეს პირველად იქნება და ნახოთ, ასე ვთქვათ, რას მოგცემს ეს პირველი. კი ბატონო, და ბოლო კითხვა არის ალბათ ის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გარდა, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, ბატონ ტარიელ, ასევე ტრადიციულად აქ ძველი პარტნიორები რჩებიან და ბარტას ნებისმიერი სხვა კონკურსისგან გარდა ფინანსური ანგარიშგების და გამჭვირვალობის გარდა კიდევ გამოარჩევს ერთ-ერთი უმთავრესი, რომ მსოფლიო ბანკი, ევროკავშირი კლავაც რჩებიან მის მუდმივ პარტნიორებად და მხარდაჭერებად, რომლებიც ავანგარდში იყვნენ ამ რეფორმისა დღე პირველიდან. დიახ. კი ბატონო. დიახ. სასიამოვნოა, რომ ძალიან ფართო ჩართულობა აქვს ამ კონკურსს და თქვენ ყველა ჩართვაზე ჟიურის წევრებთან თუ ორგანიზატორებთან ამას აღნიშნავთ და მე არ გავიმეორებ, ახლა არ ვიცი არის თუ არა საჭირო ამის ჩამოთვლა. მე მინდოდა უბრალოდ რომ ბოლოს ხაზი გამესვა იმისათვის, რომ ამ ორგანიზატორებს შორის არის მათ შორის სარასი, ბირჟა, ეროვნული ბანკი, არა როგორც ინსტიტუტი, მაგრამ ყველანაირად გვერდში გვიდგას, ასე ვთქვათ, და მე მინდა აღვნიშნო გარკვეული ცვლილება ეროვნული ბანკის პოლიტიკაში, გააქტიურება კაპიტალის ბაზართა მიმართებაში. ახლა ეს ცალკე პრობლემაა, გიორგი, ჩვენც არა ვისაუბრე ამაზე,
და ალბათ შეიძლებაელი იქნება მომავალწლიდან თქვენ ყურადღება მიაქციოთ ამ საკითხს, იმიტომ რომ თელერიგი ცვლილებები შევიდა კანონმდებლობაში, მათ შორის ეროვნული ბანკის კანონში, ეროვნული ბანკს დაემატა ერთი ახალი ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც ასე ვთქვათ, დაფარავს მომავალში კაპიტალის ბაზრის თემებს და ბირჟას და ასე შემდეგ და იმედი მაქვს, რომ გაგუასელი დაეთყობა მთელ პროცესებს და ვნახოთ რა და როგორ იქნება. ეს ცვლილებები გამოაცოცხლებს პროცესს და ბაზარს. კარგია, ყოველთვის ტარიელთან საუბარი. ტარიელ გვალიას უღრმესი მადლობა ჩართულობისთვის და რომ არეშება გამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების სახელით, რომლის გამგეობის წევრიც გახლავთ, ისეთ მნიშვნელოვან მოვლენებს, როგორც პარტას ჩატარება, რომელიც თავისთავად ძალიან მრავალმხრივია და საბოლოო ჯამში აქ არის საუბარი ჩვენი ბიზნეს ინდუსტრიების კორპორატიზაციაზე, მეტგამჭირვალობაზე და ანგარიშგებაზე, რომელიც საწინდარია საქართველოში ნანატრი კაპიტალის ბაზის განვითარებისა. წარმატებები მას, ბედნიერი დღე, წარმატებები პარტას.